Autismis ცნობადობის ამაღლების მსოფლიო დღეს ზუგდიდით შეუერთდა აუტიზმის ცენტრის ინიციატივით ქალაქში სხვადასხვა ღონისძიება მოეწყო. ამ დღეს საქართველოს მესამე წელია უერთდება. დღევანდელი დღის მიზანია გაიზარდოს აუტიზმის შესახებ ქართული საზოგადოების ინფორმირებულობა. აუტიზმით დაავადებულ ადამიანებს ხშირად შეუძლიათ კონკრეტულ სფეროში ძალზედით წარმატებას მიაღწიონ. საზოგადოება კი ვალდებულია იყოს ინფორმირებული ამ დაავადების შესახებ და არ მოახდინოს აუტისტთა დისკრედიტაცია. Dedas, ყველა მშობელს ეუბნები მას, რომ აუტიზმი არ არის დაავადება, ეს არ არის დღევანდელი, ეს არის ჩვეულებრივი მდგომარეობა. ეს ბავშვები საზოგადოების ისეთივე წევრი არიან, როგორც სხვა დანარჩენები და ვეუბნებით მას, თუ დღეს არ დადგებიან თავიანთი საკუთარი შვილების გვერდით, მომავალი მათთვის იქნება ძალიან ცუდი და ძალიან საველანო, იმიტომ რომ ადრეულ ასაკში უფრო უკეთესია, ადრეულ ასაკში ჯობია იყონ შვილის გვერდი და არ დამალონ, ვიდრე შემდეგ. სპეციალურად ამ დღისთვის სამხატვრო სკოლის მოსწავლეებმა ასფალტი თავიანთი ნახატებით გაალამაზეს. ასევე არტ გალერეაში მეექვსე საჯარო სკოლის მოსწავლის გიგი სიჭინავას ნახატების პერსონალური გამოფენა მოეწყო. ამ ნახატებით მე როგორც მშობელს მინდოდა რომ დამენახებინა ჩემი შვილის შესაძლებლობები ასე და ყველა დედისთვის მისი ჩვენება რომ ყველა ბავშვს აქვს საკმაოდ ბევრი უნარი რომ განვითარდნენ ასევე საზოგადოებაში ინტეგრირება მოხდეს ამ ბავშვების ნუ ეს ერთ-ერთი მაგალითია ამისთვის და ყველა დედას მინდათ გირჩიოთ რომ თქვენ შვილებს გაუფრთხილდით დროულად ჩაერთვეთ ამ პროცესში და მოხდება ის, რაც მოხდა ჩემთვის დღესაც და რასაც მე გეგმავდა, ფიქრობ ჩემ შულში არის საკმაოდ ბევრი რესურსი, რომ მოხდეს მისი ინტეგრირება საზოგადოებაში. აუტიზმის მსოფლიო დღე 2007 წლიდან აღინიშნება. გაეროს გენერალური ასამბლეის მიერ მიღებული რეზოლუციის თანახმად 2 აპრილი აუტიზმის მსოფლიო დღედ გამოცხადდა, რასაც ერთხმად შეუერთდა მსოფლიოს ყველა ქვეყანა, მათ შორის საქართველო.